Adgilobrivi mosakhleobis tkhonit uplis sikheshi gasartobi da dasasvenebeli sirtse moiqo territoria tslebis manzelze ufunktsiod iqo darchenili. Proktis mikhedvit moiqo sabasho da sportuli moedani khelonuri safari gare ganateba da idga dekorativuli skamebis samushaobs 167737 lari mokhmarda. Proktis gansakhortsilebdat tanxa 2020 tslas adgilobrivi byudjetidan gamoiqo. Gas utsals munitsipalitetshi 22 dasasvenebeli sirtse moiqo samushaobs shamshi 16.24 lari mokhmarda. Ახლად მოწყობილი სკვერი კონსტანტინე თავზერაშვილმა პირველ მოადგილესთან ერასტი ელი ჯერაშვილთან ერთად დაათვალიერა. ვიმყოფებით სოფელ უფლისციხეში, სადაც ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოიყო 172.000 ლარი, რათა გაუმჯობესებული იყო ინფრასტრუქტურა. Იცით რომ ეს არის ტურისტულ ზონასთან მისასვლელი გზა და იყო ძალიან ცუდ მდგომარეობაში ეს ადგილი. Ამიტომაც გაკეთდა პროექტი, სადაც მოხდა ვთქვათ სპორტული კომპლექსის გაკეთება, ასევე მოხდა ბავშვებისათვის ატრაქციონები, დასასვენებელი სივრცე და მოკლედ ერთ-ერთი ძალიან ლამაზი კუთხე გაუკეთდა სოფელ უფლისციხეს. Minda აღნიშნო რომ ეს ადგილი იყო ნაგავსაყრელად ქცეული ყოფილი კლუბის ტერიტორია და მხოლოდ ნაგავი იყო ვერაფერი ამახინჯებდა სოფელს და გორის მუნიციპალიტეტის მერის ხელშეწყობით მოხდა აი ამ შენიერი სკვერის მშენებლობა რომელთაც ყველა კმაყოფილია როგორც დიდი ასტაკიანი მოსახლეობა ასევე ბავშვები განსაკუთრებით ბავშვები